ყველა ის ეგრეთ წოდებული ბრალდება, რომელიც ამ პერის მიმართ იყო, არის არ შეესაბამება სიმართლეს. ასე ეხმაურება საქართველოს შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებას, რომელშიც აღნიშნულია, რომ ტატუნაშვილი 2008 წლის აგვისტოს ომში მშვიდობიან მოსახლეობას ხოცავდა. სახელმწიფო მინისტრის თქმით, საქართველო არაპირებს შერიგებას ადამიანის უფლებების დარღვევებზე, მით უმეტეს ადამიანის სიცოცხლის ხელყოფაზე. საბოლოო ჩვენი ამოცანა გახლავთ ის, რომ გამოვიყენოთ რა თქმა უნდა ყველა ფორმატი და ყველა ბერკეტი, რაც არის ჩვენს ხელთ, რა თქმა უნდა ისეთი მნიშვნელოვანი ბერკეტი, როგორიც არის ინციდენტების პრევენციის და მათზე რეაგირების მექანიზმი. ჩვენ მომავალშიც რა თქმა უნდა სრული მზაობა გვაქვს, რომ ეს ფორმატი გამოვიყენოთ და მეტიც მზაობა გვაქვს იმისა, რომ ნებისმიერ მომენტში, როდესაც კი გარკვეული პროგრესი იქნება, არსებითი პროგრესი ამ საკითხებთან მიმართებაში, კვლავ შეეკრიბოს ასეთი ფორმატი. ბუნებრივია დღეს ჩვენთვის და ქართული მხარე კონცენტრირებული იყო იმ თემებზე, რომელიც სასწრაფო გადაჭრას საჭიროებს. ეს არის ისეთი ტიპის ინციდენტი და ეს არის ინციდენტებზე რეაგირების მექანიზმი, რომელიც არის ყველაზე ძალიან მძიმე თავის ხასიათით. სახელმწიფოს რეკომენდაციებით მიმართავს მესამე სექტორი. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ საქართველომ რუსეთის წინააღმდეგ ყველა საერთაშორისო მექანიზმი უნდა ამოქმედოს, მათ შორის სტრასბურგის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოსთვის მიმართვაც. ევროპული საქართველოს ინიციატივა, რომ ეგრეთ წოდებული ტატუნაშვილ 82-ის სია დაწესდეს, მე ვისურვებდი, რომ რაც შეიძლება სწრაფად ამიმართულებით მოძრაობა მოხდეს და მართლაც მიღებული იქნას ამგვარი გადაწყვეტილება, ვინაიდან ეს იქნება ამგვარი პრაქტიკა, საერთაშორისო პრაქტიკა მოიხსენებათ უკვე არსებობს და ეს იქნება კონკრეტული გამოხატულება იმისა, რომ მომავალში რითაც რასაკურველი ამგვარი ნაბიჯებისაგან დაზღვეული ვერასოდეს ვერ ვიქნებით, ვინაიდან საქართველოს ტერიტორიები ოკუპირებულია სამწუხაროდ, მაგრამ მინიმუმ ორჯერ დაფიქრდებიან როგორც შემსრულებლები, ასევე დამკვეთები ამგვარი ტერორისტული. აუცილებელია, რომ ყველა მექანიზმი იყოს გამოყენებული, როგორც ეს ანონსდება, თუმცა ყველა მექანიზმში ჩვენ მოვიაზრებთ ასევე ევროსასამართლოს შესაძლებლობას. კონვენციის 33-ე მუხლით სახელმწიფოს შეუძლია მიმართოს მეორე სახელმწიფოს წინააღმდეგ ევროსასამართლოს ადამიანის უფლებათა დარღვევის ფაქტზე. ასევე შესაძლებელია გამოყენებული იყოს 39-ე მუხლით გათვალისწინებული ინსტრუმენტი, რომელიც გულისხმობს დროებით ღონისძიების გამოყენებას, როდესაც საფრთხე ექნება ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. ეს არის მართლაც ტრაგიკული ფაქტი, ის რომ ოჯახს არ შეუძლია რომ დაიტიროს გარდაცვლილი ადამიანი და ეს ჩვენ კიდევ ერთხელ განახებს იმას, რომ რუსეთი არ შეიძლება იყოს საქართველოს მეგობარი. მაგნიცკის სიის მსგავსად 82-ა ტატუნაშვილის სიის შექმნას მოითხოვს ევროპული საქართველო. პარტიაში აცხადებენ, რომ სანქციები უნდა შეეხოს იმ ადამიანებს, რომლებიც რუსეთის ფედერაციის საოკუპაციო რეჟიმის პირობებში საქართველოს მოქალაქეების გატაცებასა და მკვლელობაში არიან ეჭვიტანილები. ჩვენ მოუწოდებთ მთავრობას და ქართულოს ცნებას, ჩვენ ამ კონკრეტულ საქმიან წინადებას დაუჭირონ ხარი და ჩვენ ველით საგარეო საქმეთა პარლამენტში, რათა გქონდეს მასთან, ჩვენ ფრაქციასთან საქმიანი საუბარი ამ და სხვა პრობლემებზე. არჩილ ტატუნაშვილის საქმესთან დაკავშირებით დღეს პირველი კომენტარი გააკეთა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში. იან კელის თქმით, აუცილებელია საქმეზე ობიექტური გამოძიება ჩატარდეს და კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. The outcome of this meeting, the meeting in Ergneti. ეს არის მართლაც საშინელი ტრაგედია ტატონაშვილის ოჯახისთვის, მეგობრებისთვის და ნათესავებისთვის. თუმცა გარდა ამისა არის შემაწუწუნებელი სიტუაცია, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობამ უნდა იცოდეს რა მოხდა იქ და გარდა ამისა, რა თქმა უნდა დადგეს პასუხისმგებლობის საკითხი, რადგან ამ ტიპის ინციდენტი პირველი არ არის. ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს, რომ აუცილებელია დადგეს ამ საშინელი ინციდენტის გამო პასუხისმგებლობის საკითხი. ოკუპანტ ძალას თავისი პასუხისმგებლობა გააჩნია. მე ვერ ვხედავ, რომ ვინმე საეღო ამ საქმეში რაიმე პასუხისმგებლობა. იმედი მაქვს, რომ ოჯახს დაუბრუნდებენ ცხედარს, რაც შეიძლება სწრაფად. ჩვენ ნამდვილად შეწრწუნებულები ვართ ამ ფაქტით. მიუხედავად ამერიკის შეერთებული შტატების, ევროპული ქვეყნებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების განცხადებებისა, ამდრომდე უცნობია, როდის გადმოეცემა ოჯახს არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი. მარიონეტული რეჟიმი არც ორი ქართველის განთავისუფლების თარიღს ასახელებს.